ახლა კი გრიგოლ ბაქიძის უნივერსიტეტს ვეწვიოთ ანა მასხარაშვილთან ერთად. შეგახსენებთ, რომ ბალი შეერგეთ 1000 ლარს, მაგრამ ცენა გააბარა იმ ფაქტმა, რომ ჩენჩენთან ახლოს განმკვეთი საცხოვრებელი. იმიტირებული პრობლემა, ორი მოდავე მხარე და ორი ნეიტრალური პიროვნება, იგივე მედიატორი, რომელიც ცდილობს მხარეები მოარიგოს. ეს მედიაციის პროცესია. მოზარდები დავის სასამართლოს გარეშე გადაწყვეტის ყველაზე ჰუმანურ ფორმას ეუფლებიან. ახალბედა მედიატორები მხოლოდ მე-12 კლასის მოსწავლეები არიან, მაგრამ როლით მოხიბლულებმა მომავალი პროფესია უკვე აირჩიეს. კონკურსი მედიატორი 2014 გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის სამართლისა და იურისტ სტუდენტთა კლუბ დიკემ ჩაატარა. მიზანი ერთია: საჯარო სკოლების უფროს კლასელები დებატებისა და მოლაპარაკებების ხელოვნებას დაეუფლონ. ვინაიდან საქართველოში მედიაცია როგორც ახალი ინსტიტუტი ნელ-ნელა ინერგება, აუცილებელი იყო რაიმე ზოგადი ინსტიტუტის მოფიქრება იმისათვის, რომ სტუდენტები, როგორც მომავალი იურისტები და ასევე ის ბავშვები, ის მოსწავლეები, რომლებიც დაინტერესებულნი არიან იურიდიული ფაკულტეტით და სამართალმცოდნეობით, ჩართულიყვნენ ამ ინსტიტუტის განვითარებაში. მედიაციის დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პროცედურებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტერმინოლოგიას. კონკურსი სამ ეტაპად ჩატარდა. საჯარო სკოლის მოსწავლეებმა მედიაციაში ჯერ ტრენინგი გაიარეს. აქტიური მონაწილეებისგან ჯგუფები შეიქმნა. მესამე ეტაპზე კი საუკეთესო ორი სკოლის გუნდი დაუპირისპირდა ერთმანეთს. შეგადარდა ნერვულობი, უყურე მას როგორი ჭორაობით, ესე იგი იმდენად კარგად წარმოაჩინეთ არტისტის ის ძალიან მაღალმოზე კონკრეტულად და მეგობრები თავშეთ შეგვიდა ალტერნატივა ამ სამსახიობოზე თავშეთ ძალიან დიდი. საბოლოოდ გამარჯვებული სკოლა ალბიონი გახდა. მიუხედავად იმისა, რომ ერთ-ერთ ჯგუფს მიანიჭა ჟიურიმ პრიზი პირველი, მე ვიმაჩნია, რომ ყველა მონაწილე არის გამარჯვებული. ეს არის უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი იმ მიმართულებით, რომ ბავშვები სწავლობენ პრობლემების მოგვარებას ძალადობრივი მეთოდების გარეშე. მედიაცია შედგა, მხარეებმა მოილაპარაკეს. გამარჯვებულებს ისხადარჩენიათ ევროპის ერთ-ერთი ქვეყანა აირჩიონ და გასამგზავრებლად მომზადონ. გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი ორ ახალგაზრდას საგანმანათლებლო ტურს დაუფინანსებს. სამართლის ფუძემდებელი ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ საფრანგეთია და ანუ უძველესი უნივერსიტეტი სორბონი, რომელმაც თქვა საფუძველი ჩაუყარა ამ დარგის განვითარებას და ასე შემდეგ. და ალბათ გაითვალისწინებენ ჩვენს არჩევანს და საფრანგეთში გაგუშვებენ.